შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. და სახლის მესაკუთრე ამტკიცებს, რომ 20 ინდუელი ცხოვრობთ მაგ ერთოთახიან ბინაში. ტყუილია! ყველაფერი ტყუილია! ეგ ძველი კახბაა! შურს ჩვენი, რომ აღარავინ რჩება მაგასთან! ეგ მაგისი სახლიდან გამოდის ხმაური და კურკუმის სუნი. კურკუმა, ჰა, კურკუმ ტიპა, ჰა. ნახე, ამ მხარს აქვს თავისი თვისებები რა, ჯერ პახმელიაზე ხო გამოდიხარ რაღაც ცოტა მოგთენ თავს, საძილე თემაა, იქ ძვლებისთვის კარგია და ზოგადად ორგანიზმისთვის, სახსრებისთვის ძალიან მაგარია, მიხვდი? თავისი და დადებითი თვისებები აქვს აუ, რა. თუ ეგეთი კაია, მოდი ლაქშერ მედიქალი დაგერქმია, ბარემ აგაურობის და არა დუქანი. აუ, დუქანი ძალიან ბელიაშვილია. აუ, მიშია, მიშია. გინდა ახლა შენ დაბადების დღეს სხვანაირი ელფერი შევძინო? კაი, იმერული, ნაღდი, ახლავე იქნება მაგ ელფერი. რა იმერული ელფერი? გრეის 54 ელფერი გინდა შევძინო? ეგ 50 არ არის კაცო, რა ვარც ვიცი მე. ხუთი მე დავამატე ზეიდან. აუ, შენ გენახე. გადავდივართ ხელის მოწერის ცერემონიაზე. ძალიან კარგი. გადავიდეთ. მანამდე კი მინდა ამ ულამაზეს წყვილს, სადაც აშკარაა რომ ბიჭი ბევრად ჯობია გოგოს. რა სისულელეა? უბრალოდ მინდა ბედნიერება გუსურვო და სიხარული და სიყვარული. ერთი წუთით, რას ნიშნავს ბიჭი ჯობია გოგოს? სიმართლეს. სიმართლეს. ოი მე არა, თამარ გეხვეწები განაყადი. მე მე სარკეში რაღაცა მე მოკლედ რა, მოკლედ გითხარი რისი თქმა გინდა, ანუ ვერ გავიგე. კაროჩე, აქ სახაში არ გამოვა. არ მომკლა მურტალო! ორი შეკვეთა მაქვს მისატანი და იმ ხალხსაც ვატოვებ შიერს. აი! მერე ჯერ ეგ შეკვეთა მიგეტანა. და მერე მოსულიყავი აქ. მასე ვაპირებდი უბრალოდ მისამართი ამერია. რა გააკეთეთ ეს რა უქენით? არ მოგეწონათ? აი როგორ მეზის გებიან ეს ჩამოთრეულები? შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.